სულ ფლამარიონი. მე ვარ ფლამარიონ ჯოვინო და უკვე მეოთხე წელია დინამო ბათუმში ვთამაშობ. Que é bem parecido com a minha cidade no Brasil. Ბათუმში ცხოვრება სიოლად მივეჩვიე. ამინდი იგივე დამხვდა რაც სამშობლოშია. Адаптациის პროცესმა მარტივად ჩაიარა და რაც დრო გადის აქაურობა სულ უფრო მომწონს. როდესაც მოვდიოდი ამ ქვეყნის შესახებ ბევრი არაფერი ვიცოდი. ახალი გამოწვევა იყო, თუმცა საბედნიეროდ გვერდით აღმოჩნდნენ ადამიანები, ვინც ყოველთვის მეხმარებოდნენ. ძალიან გამიმართლა თანაგუნდელებშიც. საქართველოში 20 წლის ჩამოვედი, ახლა 24-ის ვარ და არაფერს ვნანობ. Рамосია კარგი შეუყოლა შემდეგ ჯოვინო დარტყმა და გოლი თან რა გოლი ناشი კონტუ საბურთალო საბურთალოსთან გატანილი გოლი ყველაზე მაგარი იყო არა მხოლოდ იმიტომ რომ ლამაზი გამოვიდა არამედ იმიტომაც რომ მნიშვნელოვან თამაშში გავიტანე ეს იყო გოლი რომელიც ძალიან ბევრ რამეს წვეთდა მაშინ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბურთია ჩემს კარიერაში გოლის გატანის შემდეგ სამი თითის ჩვენება ამ სტილით აღნიშნა ჩემი სამეგობროს მეგობრების სიმბოლოა გოლებს ხშირად 100 აღნიშნავდით ხანდახან ახლაც ვიმეორებ საბურთალოსთან პენალტი ვერ გავიტანე ჩემი შეცდომა იყო რომელიც სამქულად დაგვიჯდა იმ საღამოს ძალიან გაბრაზებული და გულდაწყვეტილი ვიყავი. საბოლოოდ კი უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ფეხბურთია და მსგავსი ეპიზოდები მისი თანმდევი ნაწილია. უნდა ვიმუშაოთ, გამოვასწოროთ და აღარ გავიმეოროთ. ჩემპიონატის სტარტი ისეთი არ გამოვიდა, როგორც წარმოგვედგინა. პირველი 4 შეხვედრა სუსტად ჩავატარეთ. ბევრს მუშაობთ თამაშის ხარისხის გაუმჯობესებაზე. მალე გავალთ დონეზე, რომელიც ჩვენს საჩემპიონო ამბიციებს შეეფერება. მას ხატია ჰქვია და ფეხბურთს ისიც თამაშობს. ერთ სპორტდარბაზში დავდიოდით, სწორედ იქ გავიცანი. ერთმანეთს რომ გამოველაპარაკეთ, მივხვდით, ინტერესი ორ მხრივი იყო. მას შემდეგ ერთად ვართ. ფაქტი, რომ თავადაც ფეხბურთელია ყველაფერს უკეთესობისკენ ცვლის. საქმე და ჰობი ერთნაირი გვაქვს. ერთმანეთშიც ხშირად თამაშობთ. საკუთარი თავი არც ერთი სხვა ქართული კლუბის მაისურით არ წარმომიდგენია. დინამო ბათუმში ძალიან დიდი დრო გავატარე იმისთვის, რომ სხვაგან თავი კომფორტულად ვიგრძნო. აქედან ფეხბურთის სათამაშოდ მხოლოდ სხვა ქვეყნის გუნდში წავალ. საკუთარი ქვეყნის ნაკრებში თამაშზე ყველა ოცნებობს და გამონაკლისი არც მე ვარ. ასევე ძალიან მინდა რომელიმე ევროპული ტოპ კლუბის მაისურის მორგება. აი, ასეთი ოცნებები მაქვს.